მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მე მაინტერესებს რატომ გაჩნდა ეს იდეა რომ დაეტოვებინა დრო მიდის კადრები კი რჩება, დაეტოვებინა სოციალური სივრცე და გადასულიყო უკვე წიგნის ფურცლებზე. და როგორ განვითარდა ეს იდეა? Я გამარჯობა მივესალმები ტელემაყურებელს. ანუ აღნიშნა პირველ რიგში რომ ჩვენი გვერდი 2013 წელს შეიქმნა. თავიდან არ იყო იდეა იმისა რომ ეს გვერდი შემდეგ განვითარებულიყო ამ სახით. თუმცა ანუ იმ მოვლენებმა და იმ დამოკიდებულებამ ხალხის მხრიდან რაც ჩვენი გვერდის მიმართ არის განაპირობა ის რომ ეს წიგნი გამხდარიყო რაღაც ამაგიდო ენციკლოპედიის ვარიანტში და გადასულიყო უკვე თაროზე, ანუ ელექტრონულიდან გადასულიყო თაროზე ბეჭდური სახით, რათა ანუ რაღაც აი ნივთიერი სახე მიეღო და არ ყოფილიყო მხოლოდ ინტერნეტში არსებული რაღაც, რაც შეიძლება ოდესმე წაიშალოს. წიგნი კიდე ფურცლები დარჩება მუდამ. ანუ ეს იყო ჩვენი იდეა, ეს იყო ჩვენი ჩანაფიქრი და ანუ მოხარული ვართ, რომ განვახორციელებთ საკმაოდ წარმატებით. კი, ძალიან წარმატებით, მაგრამ უკვე მიუხედავთ იმისა, რომ თქვენს გვერდს უამრავი ადამიანი გულშემატკივრობდა წლების განმავლობაში, მე მგონი მაინც ერთგვარი რისკი იყო, რომ ეს ყველაფერი არ დარჩენილიყო მხოლოდ ინტერნეტ სივრცეში და უკვე მიიღო ბეჭდური სახე, ასე რომ ვთქვათ. როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართდა, რამდენად მართებული იყო ეს რისკი და როგორ გამართა თქვენი მოლოდინები? იახ, ანუ თავიდან ნერვიულობთ იმაზე, რომ შეიძლება წიგნი არ ყოფილიყო წარმატებული. ამ შემთხვევაში, ანუ ჩაგვივარდებოდა წყალში ეს პროექტი და თვითონ გვერდსაც დიდი ზიანი მიეყენებოდა. ამიტომაც ძალიან დიდ ხანს კამათობდით, საერთოდ ეს იდეა უნდა განხორციელებულიყო თუ არა. თუმცა აი რაღაც დაახლოებით 8 თვიანი დავის შემდეგ, ანუ ერთმანეთში ეს ადმინები როცა საუბრობდით, განვიხილავდით, გადაუწყვიტეთ რომ გაგვერიცხა. თუმცა რისკი აღმოჩნდა ძალიან წარმატებული, წიგნი გახდა ბესტსელერი, გვერდის აქტივობას მოიმატა და წარდგენილია მრავალ ფესტივალზე, რომელზეც ვისაუბრებ კიდევ დაწვრილებით. ლუკა, მეც აქტიურად ვადევნებდი თქვენს გვერდს თვალს და ეხლა წიგნსაც გადავხედე, ალბათ ყველა ის სურათი არ არის და ის ისტორია, რომელიც Facebook გვერდზე დებს. ხო, აპირებთ, ანუ წიგნი ერთი, წიგნი ორი, წიგნი სამი, ესეც სერიულად გამოშვებას ამ კარგი საქმის, ანუ ამ კარგი წიგნის. დიახ, ანუ რა თქმა უნდა, ყველა ის სურათი, რაც სოფლიოში ძალიან პოპულარობით სარგებლობს და თუმცა საქართველოში ფიზიკურად ვერ ჩაეტეოდა ერთ წიგში და ვერ ჩაეტევა კიდე ძალიან ბევრ წიგში და ამიტომაც ანუ არის ეს იდეა რომ გამოუშვათ მეორე და მესამე ტომი და ასე შემდეგ. თუმცა აი როგორ არის ისეთ აი რისკია, ერთი მხრივ რისკია რომ გვერდმა არ უნდა დაკარგოს თავისი ფუნქცია, ჩვენ რო გადავერთოთ წიგნების გამოშვებაზე გამოვა ისეთი ვარიანტი რომ გვერდი აღარ ვართ, ვართ უკვე. ხო, მაგრამ ორივე მე მგონი ერთმანეთს არ შეუშლის ხელს, ერთი ცოტას და მეორე. დიახ, არ შეუშლის, თუმცა მაინც აი ფიქრი საგანია და აი განვიხილავთ, არ გვინდა რომ რაღაც ისეთი პროდუქტი გამოუშვათ, რაც ხალხს არ მოეწონება ან მოსაბეზრებელი გახდება. ამიტომ აი ყამათობთ და განვჯდით და შემდეგ ალბათ შეიძლება გამოუშვათ მეორე. არ ვიცი, მართლა ვერ გიპასუხებ ამ კითხვაზე ჯერ, იმიტომ რომ ანუ ჩვენთან ყველა ადმინის აზრი ოფასია და ერთად ვიღებთ გადაწყვეტილებას. როდესაც თუ მივედით იმ დასკვნამდე რომ მეორე წიგნი აუცილებელია და მოთხოვნადია და ხალხს უნდა, მაშინ ანუ არ დაგვეზარება და პირიქით დიდი სიხარულით გამოუშვებთ მეორე წიგნსაც და შემდეგსაც. რამდენიმე დღის წინ წავიკითხე თქვენი მიმართვა საზოგადოებისადმი, რომელიც გაკრიტიკებდათ იყო რაღაც შენიშნები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ყველაფერს არ უნდა მიეღო უკვე წიგნის სახით გაგრძელება. მე მაინტერესებს თქვენ რამდენად ფიქრობთ, რომ ეს კრიტიკა არის მართებული და იმსახურებ თუ არა შენიშნებს, მაინტერესებს. დიახ, ანუ იყო რაღაც შენიშნები, თუმცა მე პირადად მე მიმაჩნია რომ როდესაც რაღაცას აკეთებ, შენიშნების გარეშე წარმოუდგენელია. თუ შენიშნები არ მიიღე, ესე იგი არაფერი ღირებული არ შეგიქმნია. ჩემი აზრი ესეთია და ფიქრობ რომ ის შენიშნები არის ყველაფერი ანუ დამსახურებული, იმიტომ რომ როდესაც ხნი პროდუქტს ვიმეორებ, ყოველთვის აქვს ხარვეზი და იმიტომ აქვს ხარვეზი რომ შემდეგ გამოსწორდეს. თუ ვინმეს არ მოსწონს შინაარსობრივი მხარე, ესეც განსახილველია, თუ არ მოსწონს სხვა ფაქტორები, ესენიც გასათვალისწინებელია, რა თქმა უნდა. ანუ არ ვიღებთ შენიშნას ჩვენ ცუდად, ანუ ვიღებთ ძალიან ადეკვატურად და ვეცდილობთ რომ გამოვასწოროთ. არა მარტო წიგნის შემთხვევაში, არამედ თვითონ გვერდსაც, რა თქმა უნდა, აქვს ხარვეზები, ანუ ყველაფერს აქვს ხარვეზი ცხოვრებაში ზოგადად და გამოსწორებადია ეს ყველაფერი. ამიტომ ანუ შენიშნებს ვიღებთ ძალიან დიდი ყურადღებით და ძალიან გვიხარია რომ ადამიანები შენიშნებს გვაძლევენ, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება პლუსები დავინახოთ, მაგრამ ვერ დავინახოთ მინუსები, იმიტომ რომ ცოტა ანუ წავიყუროთ მინუსებისკენ. ამიტომ ძალიან კარგია შენიშნები და მადლობა ყველას ვინც შეგებასთან ერთად შენიშნებსაც გვაძლევს. ანუ ვიქვალიფიცირებთ ორივე პარალელურად წიგნის წარმატებას, მე მგონი ისიც განაპირობებს რომ საკმაოდ ბევრ ფესტივალზე არის წარდგენილი სხვადასხვა ნომინაციაში, აი ამ ყველაფერს უფრო დაწვევებით რომ ისაუბროთ შეიძლება. დიახ, ანუ
წიგნი იყო წარდგენილი პირველ რიგში, ანუ პირველად იყო წარდგენილი ლონდონის წიგნის ფესტივალზე მარტში, თუმცა ვიზა არ მომცა საელჩომ და ვერ წავედი, თუმცა იქ იყო მაინც წარმოდგენილი, ანუ სტენდზე, საქართველოს სტენდზე ეს ჩვენი წიგნი. ეხლა არის წარდგენილი ლიტერატურულ კონკურსზე ლიტერაზე ორ ნომინაციაში, ესენია წლის საუკეთესო დებიუტი და წლის საუკეთესო დოკუმენტური პროზა, წარდგენილია პრემია საბაზე წლის საუკეთესო დებიუტის ნომინაციაში და წარდგენილია ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე, რომელიც იქნება ასევე ოქტომბერში. ანუ აი ჯერჯერობით ეს 4 მიღწევა აქვს ამ წიგნის ნომინაციების მხრივ და რამავალში აი იქნება კიდევ ნახოთ. წარმატებებს ვუსურებ მე ყველა ამ კონკურსში და ამ ფესტივალზე, რა თქმა უნდა. აი ფოტოების შესახებაც იყო კითხვები, მე მგონია ინტერესებდათ, როგორ შეძლეთ რომ მოგეპოვებინათ საავტორო უფლებები ამ ფოტოების, რომელიც გამოყენებულია წიგნში. და ინტერესებდათ ესე რატომ მიყო ზოგიერთი ფოტო შავთეთრი და არა ფერადი, როგორც არის, როგორც ქონდა თავდაპირველი სახე. იყო ესე გათვლა ესე ვთქვათ თუ უბრალოდ? დიახ, ფოტოების უფლებების მოპოვება ინტერნეტით მოხერხდა ძალიან მარტივს ვერ დავარქვენ, თუმცა რაღაც ფოტოები ძალიან მარტივად მოიპოვეთ, თუმცა არის ესეთი საიტები, სადაც პირდაპირ არის მითითებული ის წესები, რაც უნდა დაიცვა, თუ ამ ფოტოებს შენ იყენებ კომერციული მიზნით. ჩვენი საიტები და ეს ყველა ლინკი ბმული, ანუ გამოვიყენე შეძლების დაგვარად. ასევე ზოგი ფოტო შემთხვევაში, სადაც აუცილებელი იყო დაკავშირება ფოტოგრაფთან, რომელიც იყო ცოცხალი იმ შემთხვევაში, მას დაუკავშირდით და ის ფოტოები, რომელიც გადაღებულია რაღაც იმ წლის წინ, რაც არის განსაზღვრული, არ მახსოვს ზუსტად რამდენი წელი იყო, ის ფოტოები ჩვეულებრივ ავტომატურად ჩვენ მივიღეთ. რაც შეეხება იმ ფოტოებს, რომელსაც აქვს ეროვნული ბიბლიოთეკის, ანუ ციფრული ფოტომატიანის ლოგო, ის ფოტოები ჩვეულებრივად შეთანხმებით მოვიპოვეთ ის ეროვნული ბიბლიოთეკის და რაც შეეხება ეს კითხვა პროცედურა გაგივიდეთ. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, როგორც იგით იმ კითხველისგან მაინტერესებს, ამიტომ ადეკვატურია და ამას შეწყდება ადამიანები 15 ლარს წიგნის ღირებულება 15 ლარს ადეკვატურია და თუ ქონდა თავიდან გათვლილი რომ ანუ ბევრი ადამიანი ვერ შეიძენ და ამას იმიტომ რომ საკმაოდ ძვირიღის წიგნი. დიახ, სხვათაშორის ანუ იმ იქიდან გამომდინარე რომ წიგნი არის 414 გვერდიანი, ანუ ეს წიგნი რეალურად ბაზრიდან გამომდინარე არის იაფი. როდესაც ჩვენ ვადგენდით ფას, ანუ იყო შეთანხმება რომ უნდა ყოფილიყო 28 ლარი. თუმცა ანუ როგორ ჭალებში ქვა ავაგდეთ თავი შეუშვირე 28 ლარი. ტირაჟი რამდენია? საინტერესო რამდენი ათასი ან ტირაჟი? ტირაჟი 1000 იყო პირველი ტირაჟი. ტირაჟი იყო 1000 სატესტო და სხვათაშორის გუშინ ჩაეშვა კიდევ 1000 მეორე ტირაჟი და ალბათ გასაგებია. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა წარმატებები ყველა იმ კონკურსში, რომელშიც იღებს მონაწილეობას. შეგიძლიათ შეიძინოთ წიგნის მაღაზია?